საგანგებო ინფორმაცია. უკანასკნელი მონაცემებით ირკვევა, რომ გვიახლოვდება მეტეორი, რომელიც 20 წუთში დაეცემა დედამიწას და გაანადგურებს მას. კაი რა. ვაიმე ღმერთო ვაიმე, კაი რა. ღმერთო ჩემო, რას მოვესწარე? აიმე, რამდენი წუთი დაგვრჩა? რავი, 20 წუთი დაგვრჩა, ანუ 20 წუთი დაგვრჩა და მორჩა, დაგვეცემა მეტეორი და დამთავრდა დედამიწა და სამყარო და ჩვენც და ყველაფერი აბსოლუტურად. აიმე, დედას ფიცავარ, შენ თავს ფიცავარ, თავი მგონია ფილმში. გუშინ წინ რო ვუყურეთ ერთად, ვაიმე. ისე შენი ოცნებაც ეგ არ იყო, რამე ფილმში გეთამაშა? ხო, კაი ეხა რა ხუმრობის დროა? ხო, რა შუაშია, ისე გეუბნები. აიმე, ესე იგი გაზი გამორთული მაქვს. შუქიც ყველა ოთახში ჩავაქრე. უთო ჯერ ცხელია რო გაცივდება, მერე შევინახავ. წყალი ხო არ დავტოვო მოშვებული, რო არ გაიყინოს. ძვირფასო, რა წყალი გაიყინოს, რაღათ გვინდა წყალი, ეხა იქნება თუ არა, წყალი რა მნიშვნელობა აქვს? 15 წუთი დარჩაო, უკვე 15 წუთი იქნება დარჩენილი დედამიწის და სამყაროს აღსასრულამდე და რა წყალი, რა წყალი, ვაიმე. ო, კაი რა, მოდი აქ დაჯექ. ვაიმე. მოდი ჩემთან ეხლა საჩვენო. მომისმინე? ხო. ადრე რო გკითხე, გახსოვს? აი სამყაროს აღსასრული რო იყოს თქო და რას იზამდი ბოლო წუთებში თქო. ხო, გახსოვს ეგ? კი, მახსოვს. ხო და აი დადგა ეგ აღსასრული და რას იზამდი? ფარდებს შევცვლიდი. ანუ არ შეგიცვლია აზრი, რასაგებია. ფარდებს შევცვლი. ვაიმე! აქცია მხოლოდ უახლოესი 10 წუთის განმავლობაში. რა აქცია? შეიძინეთ ტოსტერი და მიიღეთ საჩუქრავად ავტომობილი. ვიყიდოთ რა, გახვეწები. რა ავტომობილი? ხუთ წუთში ჩავიცვამ, ჰა, 10 წუთი დამჭირდება. 15 წუთი დარჩა სამყაროს აღსასრულამდეო, რად მინდა ავტომობილი, გამაგებინე. არა ხო. მოდი, მე მოვიფიქრე რა უნდა ვქნათ. რა უნდა ვქნათ? ჩვენ ქორწილს უყუროთ რა. აი ყველაზე სწორი ეგ იქნება. ბიჭო, 15 წუთი დარჩაო და ჩვენ ქორწილს რანაირად უყუროთ? ხო და იმ მომენტს უყუროთ, აი მამა შენმა რო დაგვლოცა, მაგიდაზე რო ავიდა და სანამ სამყარო იარსებებს, იქამდე ბედნიერები არ მინდა ეს პაროდიები. გენაცვალეთ. კარგი რა, ეხა ხუმრობის დროა, ჩემ თავს გაფიცებ? არა, რომ გამახსენდა უბრალოდ. მოდი რა ვქნათ, იცი? აი ხო ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. კი. მოდი გულწრფელები ვიყოთ უბრალოდ. მეტი არაფერი. ხო? ხო. მოვყვეთ რაღაცეები? ხო. გინდა მე დავიწყო? მიდი. გუშინ რო გითხარი, ხო იცი, სამსახურში ვარ თქო და მაგვიანდება თქო. ხო. ძმაკაცებთან ერთად ვიყავი, სვამდი. კაი. კაი, არა უშავს. ფილმი რო უნდა გვენახა, ხო იცი ერთად? კი, მახსოვს. მაგას მარტო ვუყურე გუშინ. არ წავა. ის არა ქვია, აღარ ხრინავ თქო რო გითხარი. ხო. ხრინავ ჩვეულებრივ. თავს ვიცი. დედა შენის დაბადების დღეზე რო არ წამოვედი. ცუდად ვარ თქო. ხო, ხო. მეზარებოდა უბრალოდ. და გამოკვლევებზე რატომ ატარე ერთი თვე მაშინ გამაგებინე? აბა ხო არ გეტყოდი, მოგატყუე თქო. ხო, მაგრამ ამდენი ხანი გამოკვლევ ხო, კაი, რაც არის ეგ არის. ის რო გაქვს ხო ისი პანდორას სამაჯური. ხო, მიყვარს. ეგ პანდორა არ არის. აბა? ეგ არის ის არის, მოიცა რა ქვია, პანდოლა. ჩინური საიტიდან გამოვყიდე. ხო, ეგ იყო რა. კიდე რა არის ისეთი, რა ვიცი. კიდე რავი, მოვჩით ხო მე მგონი მოვჩით ეგ არის რა. აა და ერთი კიდე დამავიწყდა. ნო. გიღალატე. რა? გეღალატა. რას ნიშნავს გეღალატა, რას ნიშნავს? ვერ გავიგე? აი ეგრე არ ხდება ღალატი. კაი, ეხა არა გვაქვს მაგის დრო, თან ვერ მოასწრებ გაბრაზებას, აი მოდის უკვე მეტეორი. ხო და ძალიან კაი თუ მოდის ეგ მეტეორი რა, ძალიან კაი. ბოლო-ბოლო შენი ნახევრად შემწვარი ერბო კვერცხის ჭამა აღარ მომიწევს რა და ის ნახევარ სანტიმეტრიანი ჩეხვა ხო არ ოკავს. ყოველ დილით რო 7 საათზე უნდა გავასეირნო, ეს აღარ იქნება. ან დადიოდეს მაინც თავისი სულ ხელში უნდა გყავდეს ეს აყვანილი და ისე უნდა ატარო. და რაც ყველაზე მთავარია შენი დაქალების ისა რა ქვია ბლა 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 აქ და ჩურჩუტი აღარ მომიწევს მაგის მოსმენაც ძალიანაც კაი. აუ, კაი რა, თემუკა რა. 10 წუთიც აღარ დარჩა მე მგონი და მოდი რაც იყო იყო რა. ვაპატიოთ ერთმანეთს. როც დავიმახსოვრო რა, რა აზრია. მოდი რა, ვაპატიოთ ერთმანეთს, ჩამეხუტე უბრალოდ. მოდი. მოდი რა. მოდი ჩემთან. სასიხარულო ინფორმაცია. მეტეორმა გვერდი აგვიარა, დედამიწა გადარჩა. აჰა. აჰა. ხო, კაი, დედამიწა გადარჩა, მაგრამ შენ რა გადაგარჩეს ეხლა? შენ გადამირჩები ეხლა, მოდი აქ!